საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამხარეზე. მართლა ძალიან ლამაზი ბავშვი იყო. ქუჩაში ძალიან ხშირად გვაჩერებდნენ, სურათებს მიღებდნენ. უნდოდათ მასთან ერთად ჩახუტება, კოცნა, სულ რაღაც ლოყები ქონდა, სუდაში ხადილია. მეტყველება რო დაიწყო, დაიწყო თავის ენაზე. ქონდა ეს სიტყვები: ემატყლი, იყო ტყემალი, ყველი, ლელე, იციაია, ეჯენია, ბუზიატატი, ბუზისაკლავი. აფუჭებით, არასდროს არ ვაფუჭებდი არაფერს, მაგრამ ჩემი საკონცერტო კაბები, ფეხსაცმელები, უაზე არა არის მომწონს და მოვედი სახლში და რასხედავ ეს ყველაფერი საარცხის მანქანაში აქ შეყრილ ნუკას, ფეხსაცმელებიან. ტრიალებს ეს ყველაფერი ერთად, ეს მიყურავს, ეს რა არის და სიურპრიზი გაკიკეთეთ, ეკა დავსდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი ლამაზი ფერადი წლებია ბავშვობა. მე ძალიან ლამაზად და კარგად მახსენდება ჩემი პატარაობა და აბსოლუტურად ყველა ბავშვი უნდა იყოს ლაღი და ბედნიერი. ნუკა გვალია და ჯგუფ ელდრაინის გიტარისტი მიშა ჭელიძე. To get up that great big hill of hope for a destination. I realized quickly when I knew I should that this world was made up of this brotherhood of men. For whatever that means. And so I cry sometimes when I lie in a bed just to get it all out. In my head, and I'm feeling a little bit feeling. And so I wake in the morning and I step outside and I take a deep breath and I get real high and I scream for the top of my lungs. What's going on? And I say, yeah.
ჩვეულებრივად გაართვა თავი ლუკამ ამ სიმღერას. გეთანხმები და მე მგონი დარბაზის გეთანხმება. თავარია რა სიტყვის ჟიური ბატონო ზაზა. საერთოდ ვარშკლავების ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი მესე ვიტყოდი არის დამაჯერებელი პროგრესი. და ამ ხრივ მიხარია რომ დღევანდელი მისი შესრულება იყო რასაც ქვია ნუკამ დაიპყრო სიმღერა ბოლომდე დაიმორჩილა თავის სიმღერა და ძალიან მიხარია რომ ეს ძალიან პოპულარული როკ ბალადა მათ შორის ჩვენში ჩვენ ახალგაზრდობას უყვარს რომ მან ასე შესანიშნავად მოირგო გაითავისა კომფორტულად ზნობდა თავს და ისეთი კარგი და დიდი სამუშაო გასია დღეს სცენაზე როგორც პროფესიონალმა არტისტმა და ნუკა მე მინდა გულახდილად გითხრა პირდაპირ რომ შენ ათეულ ათასობით გულშემატკივარი ყავს ამ კონკურსზე და ძალიან უყვარხარ მათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელი შესრულების შემდგომ მათ კიდევ უფრო მეტად შეუყვარდები. ყოჩა, ძალიან კარგი შესრულება იყო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნინი. ნუკა, შენ მე მგონი ლინდა პერიმ რომ მოისმინოს ეს სიმღერა შენის შესრულებით, ძალიან ამაყი იქნება, ძალიან გაუხარდება და მე მგონი ლინდაზე მაგრა შეასრულე დღეს. მადლობა. ძალიან კარგი გამოსვლა იყო და მე გითხარი წინა ტურშიც რომ ძალიან მოგიხდა შენ როკის სტილი და მე ვფიქრობ რომ ამ სტილში უნდა გააგრძელო. ეს ჩემი აზრია, ჩემი რჩევა. შენ რა თქმა უნდა შენი გადასაწყვეტია, მაგრამ როგორც ზაზა მაგნიშნა მარტო ბალადების მომღერალი არ ხარ შენ რაღაც უფრო მრავალ ყველანაირ სტილს ერგები მოკლედ და გილოცავ ძალიან კარგი გამოსვლა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მიშა. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი. ყველა კონცერტის ბოლოს ზაზა ამბობს ხოლმე განსაკუთრებულად კარგად შესრულებულ სიმღერაზე რომ ეს იყო ამ დღის ჩემპიონი სიმღერა. მე მინდა ვთქვა რომ ეს იყო ამ კონკურსის ჩემპიონი სიმღერა ჯერჯერობით. ასეთი მაგარი რამე. დიდი მადლობა. მადლობა. არაჩეულებრივი შეფასება მოვისმინეთ. მე კი მოუწოდებ ჩვენს მაყურებელს. ნუკას გულშემატკივრებო. თუ მოგეწონათ ნუკას ნამღერი. მაშინ ახლავე მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ ნუკას ნომერზე 093-700-002. გააქტიურდით მით უმეტეს თქვენ ან ძარით, არ მხოლოდ ნუკას ეხმარებით რომ მიუახლოვდეს თავისაცნებას კიდევ ერთი ნაბიჯით, არამედ თქვენ ქველმოქმედებით ხართ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ გასული და დღევანდელი კონცერტიდან შემოსული ზარებით ჩვენ მეხმარებით ლეიკემიით დაავადებულ პატარებს.